საღამო მშვიდობისა, ეს რუსთავი ორია და სტარტს იღებს ლოტო 642, რომელიც ყოველ სამშაბათს და პარასკევს გვიერთდება იმისთვის, რომ გააბედნიეროს ძალიან ბევრი ადამიანი. აბა, ხართ მილიონის მოგების ხასიათზე, მილიონის რა, 2 მილიონის ფაქტობრივად, იმიტომ რომ ჩვენი ჯეკპოტი დღეისათვის შეადგენს 1.951.690 ლარს, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთი ან რამდენიმე ძალიან ბედნიერი ადამიანი გვეყოლება ამის გათამაშების შემთხვევაში და ყოველ შემთხვევაში მე ამის ძალიან დიდი სურვილი მაქვს, როგორც ყოველ გათამაშებაში, ასევე დღეს და მოდი დღეს გავათამაშოთ, რატომაც არა, მეორე კატეგორიასაც შეგახსენებთ, 107 000 ლარს გასცდა ჩვენი მეორე საპრიზო ფონდი. შესაბამისად, ძალიან დიდი შანსები გვაქვს, რომ დღეს საკმაოდ დიდი თანხები გააყოლოთ ხელს. სწორედ ამ ეთერიდან, მოკლედ, დრო არ დავკარგოთ, გადავინაცვლოთ ღილაკისკენ, გისურვებთ 727 ჯერ წარმატებას, იმიტომ რომ სწორედ ეს არის 737 ტირაჟი. აბა წარმატებები თქვენ 3 2 1. ახმაურდნენ ჩვენი ფერად-ფერადი ბურთებიც და ვნახოთ რა კომბინაცია შემოგთავაზებს დღეისათვის ჩვენი ლოტოტრონი. იმედია რომ სწორედ იმას, რომელიც აი თქვენ შემოხაზეთ, აი თქვენ სპეციალურად დღევანდელი დღისთვის. 27 ვისაც აქვს შემოხაზული, ის უკვე ძალიან გახარებულია და ვნახოთ რა იქნება მომდევნო მომგებიანი ბურთი. და ის გახლავთ ნომერი 26, აი ესე უკუთვლით მოვდივართ, ვნახოთ იქნება თუ არა 25 შემდეგი. არ ვიცი, ვიღაცები შეიძლება ამ პრინციპითაც თამაშობენ. <laughs> 25 არა, მაგრამ 15 შემოგვიგორდა. მოკლედ გვაქვს 27, 26, 15 და ველოდებით მომდევნო მეოთხე მომგებიან რიცხვს. და ის გახლავთ ნომერი 9 და მეხუთე მომგებიანი ბურთი რა იქნება? ამ დროს მღელვარება თავისთავად ცხადია რომ მატულობს. 32 გახლავთ მომდევნო მომგებიანი ბურთი და მეექვსე ბურთს ველოდებით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ყოველთვის ჯეკპოტის გასათამაშებლად და ის გახლავთ ნომერი 34. და დაგვრჩა ბონუს რიცხვი. ბონუს რიცხვი, როგორც წესი, მეორე კატეგორიისთვის გვჭირდება ხოლმე და ის გახლავთ ნომერი 31, ტრადიციისამებრ კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ კომბინაცია, რომელიც შემოგთავაზა დღეს ჩვენმა ლოტოტრონმა. ვიწყებთ 27-ით, 26, 15, 9, 32, 34 და 31 გახლავთ ბონუს რიცხვი. წარმატება მინდა გისურვოთ თითოეულ თქვენგანს ჩვენ ძალიან მალე გვექნება შედეგები, რომელიც აქაც გამოჩნდება და გავახარებთ, იმედია, ძალიან ბევრ ადამიანს და ჩვენც ვიხარებთ თქვენთან ერთად. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარეა, აი ესე ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული სხვადასხვა სოციალურ პროექტებთან. ამჯერად მან საფეხბურთო კლუბი ვილა თბილისი დააფინანსა საქველმოქმედო ფონდ მომავლის გზასთან ერთად. შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი და სიუჟეტის შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენი შედეგებიც. დღეს ჩვენ ვიმყოფებით საფეხბურთო გუნდ ვილა თბილისის საჩვენებელ ვარჯიშზე. ბავშვები ელიტ ლიგის და ჩემპიონ ლიგის ტურნირებისთვის ემზადებიან. ძალიან კარგი რთული თამაში. საქართველოს ეროვნულმა ლატარეამ სწორედ ამ ტურნირებზე გამოსვლა დაუფინანსა ვილა თბილისის გუნდს, სადაც 60-მდე სოციალურად დაუცველი ბავშვი ირიცხება. ვილას დაეხმარა საქართველოს ლატარიის კომპანია მაგალითად იმაში, რომ ჩვენ ჩემპიონატები გაგვეგრძელებინა და გარკვეული თანხებით დაგვაფინანსა. ჩვენთვის ეს იყო საციცოცხლო მნიშვნელობის დახმარება, რომლისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მთლიანად ლატარიის კომპანიას. კარგად მიდის სავარჯიშო პროცესი. ახლა ტურნირის ფავორიტ გუნდთან გვაქვს თამაში, გორის გორთან და ვაპირებთ ავიღოთ რევანში. გახსოვდეთ, როდესაც თამაშობთ ლატარეას, თქვენ ავტომატურად ხდებით ქველმოქმედების მონაწილე, რადგან ლატარიის რეალიზაციიდან შემოსული თანხის ნაწილი სწორედ სოციალურ პროექტებს ხმარდება. წარმატება უსურვოთ ჩვენს მომავალ ფეხბურთელებს და გვაქვს შედეგებიც. დღეს გავათამაშეთ მესამე კატეგორია. ერთმა ადამიანმა მოიგო 2751 ლარი. მეოთხე კატეგორიაში გვყავს სამი გამარჯვებული, 3787 ლარი გავათამაშეთ. გაინაწილა სამმა ადამიანმა, 1262 ლარმა შეადგინა ბილეთზე მოგებამ. გემშვიდობებით, წარმატებულ და ბედნიერ საღამოს გისურვებთ.